გამარჯობათ, მოგესალმებით. დავიწყო ცოტა დაგვიანებით, ბოდიშს გიხდით, წარგიდგენთ საკუთარ თავს პირველ რიგში. მე გახლავართ ლადო იმედაძე, განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის პროექტების მენეჯერი. ძალიან მოკლედ დღევანდელი ჩვენი ვებინარის შესახებ მოგახსენებთ. ესე იგი, პირველ რიგში იწერება ეს ვებინარი და დაიდება პლატფორმაზე LG. თვითონ რას შეეხება, ესე იგი, სათაურიდანაც ჩანს, რომ ჩვენი ონლაინ სკოლის ერთ კონკრეტულ მოდულს შეეხება, რომელსაც ჰქვია დარღვევების მოდული, ეძახით ხოლმე ხშირად მანდატურების მოდულს, ხო? ვებინარი განკუთვნილი არის თქვენთვის, სკოლის დირექტორებისთვის. და რა ვიცი, მოცემულობა იყო ისეთი, რომ რაღაცა ბევრ თქვენგანს ამ მოდულში ოპერირება უჭირდა და ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ, რომ ცალკე პატარა, მცირე, ძალიან მოკლე იქნება სავარაუდოდ ვებინარი, მიგვეძღვნა კონკრეტულად აი ამ მოდულისთვის. რას ვიზავთ ახლა ჩვენ ვებინარის განმავლობაში? ვებინარის განმავლობაში მე თქვენ გაჩვენებთ ყველა იმ მოქმედებას, ბევრი არ არის ცხადია, მაგრამ გაჩვენებთ ყველა იმ მოქმედებას, რისგანაც შედგება ჩვენი ეს დარღვევების მოდული, ანუ კერძოდ რას ვხედავთ ჩვენ ამ მოდულში, როდესაც მანდატური ატვირთავს კონკრეტულ დარღვევაზე რეპორტს და როგორ რეაგირებთ ჩვენ, ხო? ანუ რეაგირება ისეთ ალბათ არის ამ კონკრეტულ დარღვევაზე კონკრეტული დოკუმენტის სისტემაში ატვირთვა. ადრე გახსოვთ თქვენ ალბათ, ესე იგი, იყო როგორ, რომ ifload იკეთდებოდა ეს ყველაფერი, ანუ მანდატური არეგისტრირებდა ამას ifload-ში. თქვენ ცალკე ნახულობდით, ცალკე მე ატვირთავდით რეაგირების დოკუმენტს, ასევე ifload-ში თუ სწორად მახსოვს. და მე ცალკე ახდენდით კიდე მშობლის ინფორმირებას. ეხლა გამარტივდა რა თქმა უნდა ეს ამბავი და ერთი აფლოუდით, ანუ სისტემაში, ონლაინ სკოლაში ერთი ფაილის, ანუ ერთი თუ რამდენიც იქნება შესაბამისი რეაგირების ფაილი ატვირთვით. ჩვენ ფაქტიურად ორ კურდღელს ერთდროულად ვიჭერთ, ესე იგი, ერთის მხრივ მშობელიც ნახულობს თავის ჩათის ნაწილში თავის მომხმარებლით, ხო? და მეორეს მხრივ, ჩვენც რეაგირებას ვახდენ დარღვევაზე. და მანდატურის მიერ დაფიქსირებულია ესა თუ ის დარღვევა უკვე რეაგირებულია და აღარ არის, ასე ვთქვათ, ღიად დარჩენილი და დამატებითი კიდევ რაღაცა სხვა საფეხურები, რომელიც ifload-ს თუ რაღაცა სხვა რამეს გულისხმობს, აღარ გვჭირდება, ხო? ოპერაცია თავისთავად ძალიან მარტივი არის, მე ყველაფერს ამას გაჩვენებ. თქვენ გეკნებათ საშუალება, რომ დასვათ კითხვები, რა თქმა უნდა, ამ ჩვენი ვებინარის განმავლობაში ჩვენი მოდერატორები შეესაბამება ნაწილზე გაგცემ პასუხი თუ არა და მე დამიპაბლიშებენ და როდესაც მორჩები ფუნქციონალის ჩვენებას შევალმეთ ჩატში და გაგცემ თაუცილებლად პასუხს კითხვებზე, ცხადია ჩემი კომპეტენციის ფარგლებში. და თუ კი რაღაცა იქნება ისეთი, რომელზე დავუშვათ არც მე მექნება პასუხი, რა თქმა უნდა პირობას გაძლევთ, რომ ეს კითხვები დაფიქსირდება, ყველა ეს კითხვები და თავის პასუხებიანად ასევე აისახება შესაბამის პორტალზე, სადაც იქნება ვებინარის ჩანაწერი. კი ბატონო. ესე იგი, თქვენი ნებართვით მაშინ მე გამოვრთავ კამერას, რომ აღარ დავაკავო, ასე ვთქვათ, სკრინი. და გადავალ პირდაპირ უშუალოდ ჩემს დესკტოპზე და შევეცდები, რომ გაჩვენოთ. კი ბატონო, აი მე მგონი თქვენთან ჩანდეს ეს ჩემი დესკტოპი, სადაც არის უკვე ონლაინ ჟურნალში ავტორიზაციის ფანჯარა გახსნილი. კი ბატონო, ესე იგი, ჩვეულებრივად მე ახლა არ მიაქციოთ ყურადღება დავუშვათ მომხმარებელს, ეს არის სატესტო მომხმარებელი, რითიც შევდივარ მე სისტემაში. შევედი სისტემაში, აქ ყველაფერი თქვენთვის ნაცნობი არის, სატესტო სკოლაა, სატესტო მომხმარებელია. ეს მოდულები ჩვენ ახლა არ გვაინტერესებს, ჩვენი ინტერესის სფერო არის დარღვევების ბოლო მოდული. და აი შევედი დარღვევების მოდულში და ნახეთ, ესეთი მოცემულობა გვაქვს.
ესეც საგანგებოდ ესე იგი თავიდან მოვემზადეთ, რომ ჩანდეს ტიპიური სურათი. ნახეთ, არის ხუთი მანდატურის მიერ დარეგისტრირებული დარღვევა, დაფიქსირებული, ხედავთ ალბათ. და ზოგ მათგანზე არის, ესე იგი, რეაგირება მოხდენილი უკვე, ნახეთ, აი სტატუსის ქვეშ წერია, რომ რეაგირებული, აი ნახეთ, რეაგირებული, ანუ სამ მათგანზე არის რეაგირება, ორზე ჯერჯერობით არ არის და შესაბამისი ჩანაწერის არის საჭიროებს დირ, ნუ სამი წერტილი წაწერე საჭიროებს დირექტორის რეაგირებას, ხო? აქაც აიგრევე არის საჭიროებს დირექტორის რეაგირებას, ხო? ჯერ ნუ ნახოთ რა არის. ყველა მანდატურის მიერ დაფიქსირებულ ოქმს, ასე ვთქვათ, ხო, აქვს თავისი უნიკალური კოდი, პირადი ნომერივით რაღაცა ესეთი, რომელიც აი პირველ სვეჩში არის მოცემული. შემდეგ თარიღი გასაგებია ყველაფერი, მე მგონი, აი წამობრივი სიზუსტით რა დროს არის ატვირთული მანდატურის მიერ თავისი სისტემიდან, ear officer სისტემიდან, ასე იგი, ესა თუ ის დარღვევა. დარღვევების კატეგორიები არის სხვადასხვა კატეგორიის დარღვევები, ნახეთ, აი სახელი, ფაქტიურად ეს არის დარღვევის სახელი რა. ფიზიკური შეურაცხყოფა, თამბაქოს ნაწარმის მოხმარება, ну რაღაც ალკოჰოლი, სხვადასხვა, ხო, სხვადასხვა დარღვევის სათაურები არის რა, რეალურად ეხა კატეგორია, დარღვევის კატეგორია ამ სვეტის ამ სათაურმა არ დაგვაბნიოს, ეს არის უბრალოდ მოკლე დასათაურება კონკრეტული დარღვევის. დარღვევის ტიპი უშუალოდ რას ეხებოდა დარღვევა, ხო, უშუალოდ ამ შემთხვევაში ნახეთ, სავარაუდო ცივი იარაღის ქონა, ფიზიკური შეურაცხყოფა არის აქაც, ну ახლა ამ შემთხვევაში კატეგორიასაც და ტიპსაც ერთდეგივე სახელი აქვს, ხო? ელექტრონული სიგარეტი, მაგალითად, თვით დაზიანება, ხო, ალკოჰოლის მოხმარება და ასე შემდეგ. Ну ამ შემთხვევაში დაღვევების ქვეტიპი, აი ცარიელი სვეტი არა გვაქვს, ну არაფერი არა, აქ არის უბრალოდ კონკრეტიზაცია უფრო დაღვევის ტიპის, დეტალური ჩაშლა, აი მაგალითად თუ არის ცივი იარაღის ქონა, აქ შეიძლება იყოს დაკონკრეტებული, ну დანაკონდა ხმალი თუ ხანჯალი თუ რა ქონდა, ხო, ეს რომელი ცივი იარაღი ქონდა. და ასე შემდეგ, ну არსებითი ესეთი დიდი გადამწყვეტი რაღაცა წონა და მნიშვნელობა ამ სვეტს არ აქვს. სტატუსი. თქვით უკვე, ხო, ნაწილი ამ შემთხვევაში არის რეაგირებული, ნაწილი არის საჭიროებს რეაგირებას თქვენს, რომ შეყოთ ამ მოდულში თქვენი მომხმარებლიდან დირექტორის როლით. ცხადია. Ну, აქვე ვიტყვი, რომ იცით ეს ალბათ, რა თქმა უნდა, რომ ხოლო დირექტორს შეუძლია, ხოლო დირექტორთან გამოჩდება ეს დარღვევები სკოლაში და ხოლო დირექტორს შეუძლია მასზე რეაგირება თავისი მოდულიდან. და მეორე უკვე, რა თქმა უნდა, მშობელთანაც ჩანს, მაგრამ სკოლიდან, ხო, ამ დარღვევაზე რეაგირებს და ხედავს პირველ რიგში დირექტორი ხოლოდ. კი ბატონო, აქ სტატუსები, ესე იგი, ორი არის, რომელიც საჭიროებს დირექტორის რეაგირებას, ეს არის აი პირველი და მეოთხე, დანარჩენები უკვე რეაგირებული. შემდეგ უკვე ფაილები არის, და ინახეთ რომ მივიტან რაღაც კრეპივით, ეს უნივერსალური ლოგოტიპი არის დაუნლოუდის, ან აპლოუდის, ну აი ნებისმიერ მათგანს რომ დავაწვევი, აი დავუშვათ იმის გასწვრივ, რომელიც უკვე რეაგირებულია. გამომიჩნდება ის ფაილი, რომელიც უკვე ატვირთული არის ჩვენს მიერ. ხო, მშობელსაც ესე გამომიჩნდება. გამომიჩნდება ის ფაილი, რომელიც უკვე ატვირთული არის ჩვენს მიერ და აი ნახეთ, ეს კლაუდივით არის და ის არის არის ქვედა მიმართველი, ჩამოტვირთვის, ხო? რეალურად დავაწვევით ამისას, აი ნახეთ, გადმოიტვირთება უბრალოდ, ну დანარჩენი ახლა ყველაფერი კარგად იცით. ჩვეულებრივი ბრაუზერიდან ჩამოტვირთვა არის, გახსნით აქიდან და კომპიუტერში სადმე, სადაც თქვენ გინდათ, დაასეივებთ, თუ რატომღაც დაგჭირდებათ ამ ფაილის უკვე ატვირთული უკან გადმოწერა. კი ბატონო, და ყველაზე მნიშვნელოვანი სვეტი რაც არის, ეს არის დათვალიერების სვეტი. ახეთ აი რომ მიგვაქვს თითოეულზე, ეს ასევე უნივერსალური უნიფიცირებული ლოგოტიპი რაღაცაში შესვლისა აქტიურდება, სხვა ფერი ხდება, იმამდე ჩამკრალია. და დაუშვათ, მოდით ჯერჯერობით ნახეთ, შევიდეთ ერთ-ერთში, რომელიც არის უკვე რეაგირებული. ნახეთ, აი უკვე რეაგირებულში შევედი და ხედავთ, აქ არის უბრალოდ შაბლონი, უბრალოდ ფორმა.
მე თქვენ რა თქმა უნდა მე გაჩვენებთ მოგვიანებით ძალიან ცოტა ხანში რა განსხვავება არის როდესაც შევდივარ უკვე რეაგირებულ დოკუმენტში და იმ დოკუმენტში რომელიც ჯერ კიდევ რეაგირება საჭიროებს ბევრი არაფერი მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ღილაკი რომელიც აქ არ არის მაგრამ მანამდე გავიაროთ ჩვენ ეს ფორმა ხო ესე იგი პირველი მარცხენა მხარეს ну акцеле дагрев дагрев агресус пурцили გასაგები მარცხენა მხარეს აი ეს ნაწილი შევეცდები ნელა გაჩვენოთ курსორით აი ეს არის ესე იგი დოკუმენტის შესახებ ინფორმაცია ხო სტანდარტული ინფორმაცია ესე იგი ფურცლის ნომერი რომელიც უკვე გავიეთ აი ეს რაღაც უნიკალური ნომერი შევეცდების თარიღი გასაგებია იქაც ეწერა სტატუსი კი ბატონო რეაგირებულია უკვე დაღვევის თარიღი ანუ ეს იყო შევსების თარიღი, ეს იყო დარღვევის თარიღი, ხო? ამ შემთხვევაში ერთმანეთს ემთხვევა, მაგრამ გასაგებია, ხო, განსხვავება. დარღვევის კატეგორია, ფიზიკური შეურაცხყოფა, ხო? დარღვევის ტიპი, ასე ფიზიკური შეურაცხყოფა და დარღვევის ქვეტიპი. Ну, ამ შემთხვევაში წერია სატესტოდ, რა თქმა უნდა, ეხლა ალბათ უფრო ცლად და უფრო კომპეტენტურად იქნება მანდატურის მიერ შევსებული ეს ყველაფერი, ეს ჩვენ უბრალოდ სატესტოდ რო გამოჩენილიყო რაღაც ჩანაწერები წერია მოსწავლეზე, ხო? ანუ დარღვევის ქვეტიპი, ანუ ფიზიკური შეურაცხყოფა, ანუ პრინციპში ვიზე, ну, მოსწავლეზე. კარგი, იმიტომ ამბობდი, რომ ქვეტიპს ახლა ძალიან ისეთი გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. მარჯვენა მხარეს არის მანდატური შესახებ ინფორმაცია და რეაგირების შესახებ, მის ქმედების შესახებ ინფორმაცია, ხო? ასევე მანდატურის კოდი, ამ შემთხვევაში სატესტო მანდატურია LN2 ვიღაცა, ხო? ამას არ მიაქციო ყურადღება. ელენე ენუკიძე არის მის სახელი და გვარი რეალურად შეტყობინება პოლიციაზე, ну, ამ შემთხვევაში ვითომ შეატყობინა პოლიციას და აქ არის კი და დარღვევის ჩადენის ადგილი დრო მანდატურის მიერ გატარებული ღონისძიება, ну, ნაწილობრივ არის აქ შევსებული, არის რომ ესე იგი ება კანონიერ წარმომადგენლისთვის კანონიერ წარმომადგენლისთვის არის ამ კონკრეტულ დარღვევაზე ქვედა ნაწილში ნახეთ ჩანს უკვე პერსონები და ნახეთ აქ ერთი ჩანს ერთი მოსწავლე მაგრამ აქვე წინსწრებით გეტყვით ეს მრავლობიჩი შემთხვევით აღწერია რომ ძალიან ცოტა ხანში ამ მოდულში ჩაშენდება ასე ვთქვათ რაღაც აპგრეიდივით გაუკეთდება დაიხვეწება უფრო და აქ შესაძლებლობა გექნებათ თქვენ რომ არა ერთ კონკრეტულ მოსწავლეზე ჰატვირთოთ რეაგირების დოკუმენტი, ხო? არამედ თუ კი მოქმედი პირი და მონაწილე იყო. ამოდენიმე მოსწავლე, ხო? შეიძლება 2, 3 ან მეტი. თითოეულზე, ანუ მანდატური, აი მაგალითად მოხდა რაღაცა ჩხუბი, ხო? სადაც მონაწილეობდა 3 ან 4 მოსწავლე, ხო? მანდატურმა შეიძლება, ვთქვათ, ერთი ოქმი და რეგისტრიროს 4 მოსწავლეზე და ნახეთ აი როგორც აი ეს წერია ერთი არჩილ ხუბულური მაგალითად ერთი მოსწავლე ხო ასევე იქნება დანარჩენი ხო ლადო იმედაძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თქვენ მათზე სათითაოდ შეგეძლებათ თუ ამისი საჭიროება იქნება რა თქმა უნდა სათითაოდ შეგეძლებათ დარღვევის რეაგირების დოკუმენტის ატვირთვა ამ შემთხვევაში არის ერთი მოსწავლე და გავიაროთ ეს ჰორიზონტალური ხაზიც, ასე ვთქვათ, ხო, პერსონების. ესე იგი, პერსონის ტიპი მოსწავლეო, პირადი ნომერი გასაგებია, სახელი გვარი გასაგებია, დაბადების თარიღიც, ასევე სქესიც, ხო, სკოლა ემის, ეხლა ამასაც არ მიაქციოთ ყურადღება, ეს არის ჩვენი სატესტო. ონლაინ სკოლის სკოლა ემის პირობითი სახელი, ცხადია, თქვენი სკოლის სახელი და ნომერი იქნება. კლასი, ასევე პირობითად მე7 A. ну, социальный статус, социальный статус, симართლე გითხათ, ეხა არ ვიცი, ეხა იგულისხმება социальный დაუცველი თუ დაოჯახებული დაოჯახებელი, ეხა ვერ გეტყვით. ну, в любом შემთხვევაში, აქ არაო წერია, ეს შეიძლება თქვენ ჩემზე უკეთ იცოდეთ. კი ბატონო, ანუ ეს არის შაბლონი, ანუ ინფორმაცია, რო შევდივართ კონკრეტულ მანდატურის მიერ შევსებულ ოქმში რა ხდება ჩვენ, როდესაც შევდივართ ჩვეულ ამ შემთხვევაში რეაგირებულ დოკუმენტზე. ამას არსებითი მნიშვნელობა კიდევ მეორე ფარ არის. ეხლა დავკეტავ მე აი ამ X-ით ამ ოქმს და მოდით ეხლა შევალ უკვე იმ დაფიქსირებულ ოქმში, რომელიც საჭიროებს ჯერ კიდევ რეაგირებას
და ნახოთ რა განსხვავება იქნება. აი პირველივე, ნახეთ, აი პირველივე, ანუ ეს იმის მიხედვით არის, რა ქრონოლოგიურად არის. მის მიხედვით, რა ქვია, დაალაგებული ძველიდან ახლისკენ, ხო? არის ძველები და მიდის ახლისკენ. ი ბატონო, ესე იგი შევიდეთ მაგალითად აი პირველივეში დათვალიერების რეჟიმში. ნახეთ, აბსოლუტურად იგივე შაბლონი არის, მარცხნივ არის ინფორმაცია დოკუმენტის შესახებ, მარჯვნივ მანდატურის და მისი წარმოებული მოქმედებების შესახებ და ქვევით არის უშუალოდ დამრღვევთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში ნუ არის ვინმე ალეკო ხიტარიშვილი. მაგრამ ნახეთ რა შეასრულითი განსხვავდება. აქიდან ჩვენ აი დათვალიერების რეჟიმში რომ შევდივართ, შესაძლებლობა გვაქვს აქიდანვე ავტვირთოთ რეაგირების ფურცელი, ანუ თქვენ კითხვა გაგიჩნდებოდა, საიდან ხდება ავტვირთვა რეაგირების დოკუმენტის, აი აქიდან. შევდივართ დათვირთვაში და ნახეთ ზედა მარჯვენა კუთხეში იმ დოკუმენტების, იმ ოქმებში, რომლებშიც ჯერ არ მოგიხდენიათ რეაგირება ცხადია, არის გამოჩენილი და აქტიური მეთოდები, დავუშვათ ღილაკი, რომელსაც ქვია რეაგირება და რომელზეც კურსორს რომ მიიტანთ, ყველაფერი ცხადი ხდება, აქტიურდება რეაგირების ღილაკი, ჩდება ეს, ხო, კლასიკური ეს ხელის ფორმა და მასზე დაწკაპუნებით უკვე გამოდის ჩვეულებრივი ბრაუზერის, ძალიან კლასიკური შაბლონური ბრაუზერის ფანჯარა, სადაც აი წერია კიდეს დიალოგურ ფანჯარაში, რომ ესე იგი ფაილის ატვირთვაო. მარჯვენა მხარეს ეს ჩვენ უკვე გაჩვენეთ ეს კლაუდის ასატვირთი, ხო, ასატვირთი სივრცე. ვაწვევით ამ ასატვირთ სივრცეს და ნუ მაგალითად აი არ ვიცი ხა შეგვიძლია ნებისმიერი რაღაცა დავუშვათ დესკტოპზე გადავიდეთ. აი დარღვევა ხო, კი ბატონო, Word-ის ფაილი დარღვევა, მონიშნით, ანუ ჯერ დაწკაპუნებით, ან მონიშნით და მე open-ით, open relax-ზე დაჭერით, ავტვირთავთ ჩვენ ამ ფაილ სისტემაში და უკვე რომ დავაწვევით რეაგირება, ნახეთ, აი უკვე არის, ხედავთ, აი docx-ის ფაილი დარღვევა სახელით გამოჩნდა, რეაგირებას რომ დავაწვევით, უკვე ეს ფაილი აიტვირთა სისტემაში და აი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ ეს პირველი ოქმი, პირველივე, როცა ჩვენ ვიყავით, რაში ჩვენ ვიყავით უბრალოდ შესულები, უკვე გახდა რეაგირებული, ანუ სტატუსი შეეცვალა, გახსოვთ, ხო, საჭიროებს დირექტორის რეაგირებას ეწერა და ფაილი ჩვენ რო ავტვირთეთ, უკვე გახდა რეაგირებული. ანუ სტატუსის ცვლილება არარეაგირებულიდან, ასე ვთქვათ, რეაგირებულში არის მხოლოდ და მხოლოდ აპლოუდი დოკუმენტის ატვირთვა სისტემაში. მეტი არაფერი არ გვჭირდება ჩვენ, ანუ არსად არ შევდივართ, არაფერს არ ვაწვევით სხვას, არსად არ ვასეივებთ, უბრალოდ აპლოუდს ვაკეთებთ, ხო, რაც გაჩვენეთ, კიდევ ერთხელ გაჩვენეთ, მეორე ოქმზე, მაგრამ ამ შემთხვევაში აგეთ თქვენ თვალწინ ავტვირთე მე Word-ის დოკუმენტი და ატვირთვის შემდეგ ისიერად სტატუსი შეიცვალა და გახდა რეაგირებული. ეხლა ორიოდ სიტყვით გეტყვით რაღაც ტექნიკური, სანამ კიდევ ერთხელ გაჩვენებთ. გეტყვით ტექნიკური პარამეტრების შესახებ, იმიტომ რომ შესაძლოა თქვენ გქონდეთ ამასთან დაკავშირებით კითხვები. რას გულისხმობ? მაგალითად, რა ფორმატის ფაილები შეგვიძლია ავტვირთოთ, ხო? ნუ გადაგები, ალბათ ძირითადად Word-ი იქნება ეს ფაილი, თუმცა არ ხარ შეზღუდული, ნებისმიერი ფორმატის ფაილი, პრაქტიკულად ნებისმიერი, რაც შეიძლება თქვენ დაგჭირდეთ, რა, პრაქტიკულად ნებისმიერი, ეს იქნება დაუშვათ PDF-ი, ეს იქნება რაღაც სხვადასხვა ფოტო ფაილი თუ ასე შემდეგ, ყველაფრის სამის ავტვირთვა თქვენ შეგიძლიათ, თქვენი ნებაა გააჩნია როგორ დაარეგისტრირდეთ ელექტრონულად ამ დოკუმენტს, რეაგირების, ხო, რეაგირების დოკუმენტის ავარაუდოთ, ეხლა მე თქვენ უკეთ იცით, მაგრამ მე მგონი არის ბრძანება, თუ სწორად მახსოვს, ხო, ნუ არ ვიცი, ხა ეს ბრძანება შეიძლება Word-ში გაკეთდეს, მე გადა PDF-ს ან JPEG-ით გადაიგდო, თქვენთვის როგორც უფრო მოსა, ან პირდაპირ Word-ი აიტვირთოს. მოკლედ აქ არ ხართ შეზღუდულები. ასევე არ ხართ შეზღუდულები მოცულობაში, ანუ
დიდი ზომის ფაილიც ადრე იყო ამასთან დაკავშირებით არქეული შეზღუდვა, მაგრამ არ არის მოხსნილია შეზღუდვა. დიდი ზომის ფაილიც ძალიან ჩვეულებრივად ითვირთება სისტემაში, ხო? კარგით. ერთი კიდევ რაღაცა რაც მინდა გაჩვენო ტექნიკური ნაწილიდან, რომელიც თავიდანვე ალბათ თავიდანვე უნდა მეჩვენებინა, ეს ზედა ნაწილი ჩვენი მოდულისა, ხო, აი რომ შევდივარ დარღვევების მოდულში, ხო, ზედა ნაწილში მიჩანს აქეთა მხარეს მარცხენა მხარეს სტატუსი, მარჯვენა მხარეს არის ასე იგი ძებნის ფანჯარა და არის კალენდარი. სტატუსში ნახეთ, რომ ჩამოუშლის სტატუსს არის ყველა რეაგირებული და საჭიროებს რეაგირებას. გასაგებია, მე მგონი, აგერ ამოუფილტრე მე რეაგირებული და 5-დან დამიტოვა 4, ხედავთ, ხოლოდ რეაგირებულები გამიფილტრა. საჭიროებს რეაგირებას რომ დავაწექი, აი იგი გამიფილტრა მხოლოდ და მხოლოდ 1 ის ოქმი, რომელზეც ჯერ არ მომიხდენია რეაგირება. Ну, ამ შემთხვევაში დავაწვეთ ყველას. Ну, ჩამდეს სრულად, როგორც რეაგირებული, ასევე არა რეაგირებული. ძებნიდან იძებნება ჩვეულებრივად, ამაზე თქვენ დროს აღარ დაგხარჯავ, ყველა აი შინაარსი სიტყვა, რასაც დაუშვათ ჩავწერთ, ხო, აი ნომერი რო ჩაწეროთ დაუშვათ კონკრეტულად ერთ ნომერს ამოგიფილტროთ და ასე შემდეგ. ყველაფერი ის, რაც აი ჩანს, შეგიძლიათ კონკრეტულად ამოფილტროთ, გაფილტროთ და მოძებნოთ, ხო? გასაგებია, ეს მე მგონი სტანდარტული ის არის ფანჯარა. და კალენდარის პრინციპში სტანდარტულია, გამოდის წინათვის და მიმდინარეთვის კალენდარი და თქვენ შეგიძლიათ რაღაცა დროის ინტერვალით, ხო? ეხლა მაგალითად ნებავთ წინათვის, ხო? ანუ დავაწვევით 1 თებერვლიდან 20 თებერვლის ჩათვლით, დავაწვევით არჩევას და არაფერი არ ჩანს, იმიტომ რომ იმ დროს არაფერი ჩვენ ამ სატესტო მომხმარებელში არ აგვიტვირთავს, მაგრამ თუ კი მე დავუშვათ აი 1 მარტიდან დღეს რაიცხვია, მე მგონი 4, ხო? 4 მარტის ჩათვლით დავუშვათ, მოვნიშნავ. ნახეთ, აი გამომიჩნდა აი ეს 5-ვე, რომლებიც თუ სწორად მოხსნათ, 2 თუ 3 მარტს არის ატვირთული, 4-ვე, 5-ვე აი ეს ოქმი მანდატურის მიერ ატვირთული, ხო? გასაგებია. კი ბატონო, მოდით ეხლა მე თქვენ კიდევ ერთხელ გაჩვენოთ აი ჩვენ დარჩენილზე, ერთი ღალბოთ დარჩენილი ოქმი, სადაც საჭიროებს რეაგირებას. ესე იგი, დათვალიერების რეჟიმში მივდივარ ბოლო სვეტზე. ღილაკს ვააქტიურებ, ვაწვევი დათვალიერების ღილაკს. ჩანს ინფორმაცია, რომელიც უკვე გავიარეთ, ხო? ვეცნობი ამ ინფორმაციას, კი ბატონო. და რეაგირების ის ღილაკი ზედა მარჯვენა კუთხეში. ვაწვევით. ბრაუზერის პანჯერა გამოდის, ჩვეულებრივი. ორჯერ დავაწყაპუნე კონკრეტულ ფაილზე და ვაწვევით ღილაკს რეაგირებას. და აი შეხედეთ, ხედავთ უკვე აღარც ერთი რეგისტრირებული დოკუმენტის ოქმი აღარ დამჭა, რომელსაც ჭირდება რეაგირება, ყველა უკვე არის რეაგირებული. კი ბატონო, კიდევ ერთხელ ავდგები, ნებისმიერ შეაგერ შევალ, თუ დუმიდება დათვალიერება, აგერ ვათვალიერებ, ხედავთ აღარ არის ზედა მარჯვენა კუთხეში უკვე რეაგირების ღილაკი, რახან უკვე რეაგირებულია, აგერ მარცხნივ არის გამოსვლის cancel წერია კიდეს კურსოს რომ მივიტან, ხო, ამის ღილაკი გამოვედი უკან. მოდით დავუშვათ, შევიდეთ და ნახოთ აქ რა ხდება, ოღონდ უკვე ფაილებში შევდივარ. დავაჭირე და აგერ კი ბატონო, როდესაც თუ დამჭირდება ამ ფაილის კონკრეტული ჩემი ატვირთული ფაილის გადმოწერა, ვაწვევი ამ cloud-ს, ამ unificated download-ის უკვე გადმოწერის, გადმოტვირთვის ღილაკს და აგერ გადმოიტვირთა და ნუ მერე სადმე ჩემ კომპიუტერში, სადაც მინდა ამას ვინახავ, რა თქმა უნდა, სხვა პრინციპში სხვა მოქმედებას აქ მეც ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ხო? შემილია ესე იგი ფაილებიდან გადმოუწერო ან დავათვალიერო უკვე რეაგირებულ დოკუმენტებს გულისხმობ, ხოლო და ხოლო დავათვალიერო დათვალიერების რეჟიმში. კი ბატონო, სულ ეს არის პრინციპში, რასაც თავის თავში გულისხმობს ჩვენი დარღვევების მოდული.
გეტყვით უბრალოდ კიდევ იმას, რომ ესე იგი ალბათ ეს თქვენ იცით, მაგრამ მაინც ინფორმაციის სახით მოგაცვით, რომ დარღვევის რეგისტრირებიდან, ანუ იმ კონკრეტული მომენტიდან, როდესაც მანდატური დაარეგისტრირებს და თქვენთან გამოჩნდება დარღვევის ოქმი, თქვენ გაქვთ 3 თვე მასზე რეაგირებისთვის. და კიდევ ერთხელ თulis საჭიროთ, რომ უნდა გავიაროთ ალბათ მშობლების ინფორმირებულობის ნაწილი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ორ ეტაპიანია ფაქტიურად, ესე იგი მანდატური რომ არეგისტრირებს დარღვევას, თქვენთან რომ გამოჩნდება პატარა ჩანაწერი, მხოლოდ პატარა ჩანაწერი, ისე არა ცლად, აი როგორც თქვენთან ჩანს, მაგრამ აი როგორც აი ესე ჩანს, ხო? ესე არა, უბრალოდ პატარა ჩანაწერი მშობელთან დაფიქსირდება, რომ ამა და ამ რიცხვი, ანუ თარიღი იქნება თქვენს შვილზე დაფიქსირდა დარღვევაო და შეუფრო ვრცელი ინფორმაცია გაიგზავნება მშობელთან, როდესაც თქვენ ატვირთავთ უკვე რეაგირების დოკუმენტს, ხო? როდესაც უკვე რეაგირებული იქნება. ანუ მშობელი რეაგირებამდე და რეაგირების მერეც პრინციპში საქმის კურსში არის სრულად, ასე რომ თქვენ ცალკე დაუშვით რაღაცა მოქმედებების ჩატარება, რომ არ ვიცი ამას აკეთებ და დამრიგებელი თუ როგორი პროცედურა იყო, მაგრამ ცალკე აღარ არის უკვე საჭირო მშობლის ინფორმირება. გარდა იმ შემთხვევებისა, რა თქმა უნდა, თუ მშობელი არ არის ონლაინ სკოლის მომხმარებელი. აი თუ არ არის ონლაინ სკოლის მომხმარებელი, ალბათ იგივე პროცედურა და იგივე წესი ვრცელდება, რაც იყო აქამდე. ხოლო თუ არის, ჩვეულებრივად ის ავტომატურ რეჟიმში ხედავს თავის ჩატის მოდულში. აი ნახეთ, აი ეს მოდული რომ არის, ხო, ჩატი. ანუ უკავშირი რაც არის სკოლასა და მშობელს შორის, ხო? აი ეს დინამიური მოდული, აი ამ ჩატში იქნება ყველა ის შეტყობინება, რომელიც ეხება მის შულის დარღვევას, კიდევ ვიმეორებ, რეაგირებამდეც და რეაგირების შემდგომაც. კარგით, ეხლა მე გამოვალ სისტემიდან. და ვნახავ, არის თუ არა თქვენგან კითხვები. შეერინგსაც მოხსნი პრინციპში. თითქოს არაფერი არ არის. არაფერი არ არის, თქვენგან არაფერი კითხვა არ არის ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი, მე ვერ ვაფიქსირებ ვერაფერს. ჩატში არ ჩანს კითხვები შემოსული. არ ვიცი, ეს იბრალია, არ ვიცი, არ ქონიათ კითხვები თუ არ ვიცი, რატომღაც არ ჩანს. ახლა მე მაჩვენებს, რომ 34 მონაწილე არის ამ ეტაპზე შემოსული. ვერ გეტყვით, ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ ჩანაწერი ამ ჩვენი დღევანდელი შეხვედრისა დაიდება პლატფორმაზე LG და ნუ რაიმე არსებული კითხვების შემთხვევაში, თუ რაღაცა ტექნიკური მიზეზის გამო არ ჩანს ახლა კითხვები, თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს შეხვიდეთ და ნახოთ ხელახლა ჩვენი ვებინარის ჩანაწერი. კარგით, დაგემშვიდობებით, მაშინ ისურვებთ წარმატებას. კარგად, ბრძანდებოდეთ. მადლობა მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენი დროისთვის.